მოგესალმებით გამოგლეჯილი თბილისიდან და პოსტრევოლუციური საქართველოდან. მე ვარ ვასილ მათითაიშვილი და დღეს 4 ოქტომბრის მოვლენებს მიმოვიხილავ. ამ ეპიზოდში დეტალურად შევეცდები ახსნა, რატომ მივიჩნევ 4 ოქტომბრის მოვლენებს ხაზარაძე გახარიას და სააკაშვილი ხაბეიშვილის საბოტაჟად მოქალაქეების პროტესტის წინააღმდეგ და რა შეგვიძლია გავაკეთოთ იმისთვის, რომ მსგავსი რამ აღარ დაუშვათ და პროტესტმა წარმატებას მიაღწიოს. ამისთვის ცოტა შორიდან 28 ნოემბრიდან უნდა დავიწყოთ, როდესაც ივანიშვილის რეჟიმმა ევროინტეგრაცია დღის წესრიგიდან მოხსნა და ქვეყანაში მასობრივმა პროტესტმა იფეთქა. თავად ერთი თვით ადრე ჩატარებული საპარლამენტო არჩევნების ლეგიტიმურობას რომ თავი დავანებოთ, ივანიშვილმა გაყალბების პირობებშიც კი მანდატი ქვეყნის ღირსებით ევროპისკენ წაყვანისთვის მიიღო და როგორც კი ძალაუფლება გაინახდა, თავისივე ამორჩეველი გადააკეთო. შესაბამისად, ქუჩაში არა მხოლოდ მისი ოპონენტები, არამედ ის ადამიანებიც გამოვიდნენ, რომლებმაც ერთი თვით ადრე ხმას სწორედ ქართულ ოცნებას მისცეს. ივანიშვილმა პროტესტის ჩახშობა ჯერ ძალადობით სცადა. მისმა გედედეს უფროსმა, შემდგომში ღირსების ორდენით დაჯილდოებულმა ხარებამ რუსთავაზე საწამებელი ავტობუსები დააყენა, რომელშიც აქციაზე დაკავებულ ახალგაზრდებს მოკლისა და გაუპატიურების მუქარის ქვეშ პირდაპირ მნიშვნელობით სახის ძვლებს უმტვრევდნენ. შემდგომ 50-მდე ადამიანი სრულად უსაფუძვლო ბრალდებით დაიჭირა და მათ უმრავლესობას სასამართლო წოდებულ საღოროში წლობით პატიმრობა მიუსაჯა. ისეთი აბსურდული ბრალდებებით, როგორც არ რუსთავაზე დემონსტრანტებთა ლაპარაკი, ან დაკუჭური ხელსახოცის პოლიციის მიმართულებით სროლა. ათასობით საჯარო მოხელე, რომელიც მრავალი წელი პირნათლად ემსახურა ქართულ სახელმწიფოს, დასავლეთში ინტეგრაციის საჯაროდ მხარდაჭერის გამო სამსახურებიდან გაუშვეს. სამოქალაქო ორგანიზაციებს ჯერ დასავლური დაფინანსება აუკრძალეს და ფინანსურად გააკოტრეს. ხოლო შემდეგ პროტესტის მონაწილეების აირწინაღებითა და პლედებით დახმარების გამო ანგარიშები დაუყადაღეს. იქამდე იყო პარტიულ ოფისებში შევარდნები, ტიტუშკების ძალადობრივი რეიდები, ოპონენტების სადარბაზოებში დახვედრები, მასობრივი დარეკვები და ტერორი, მათ შორის არასრულწლოვნების წინააღმდეგ. შემდგომ ერთპარტიულ პარლამენტში ეგრეთ წოდებული საგამოძიებო კომისია შექმნეს, სადაც წინა ხელისუფლების ზოგიერთ გულწრფელ, ზოგიერთ კი თვითგამოცხადებულ მსხვერპლს ყველანაირი ჭორი, მართალი და ნაბოდვარი პირდაპირ ეთერში ალაპარაკეს და მასზე დაუსწრებლობის გამო ოპოზიციური პოლიტიკური ლიდერების უმრავლესობა ციხეში ჩაყარეს. თუმცა შემოღებული კოლოსალური ჯარიმების, ფიზიკური და სამართლებრივი დევნის, სახელმწიფო ტერორის მიუხედავად, საქართველოს მოქალაქეები 300 დღეზე მეტია ჯიუტად იგრიფებიან რუსთაველის გამზირზე და როგორც რეჟიმის მომხრეებს, ისე უნებისყოფო მცირედ მორწმუნეებს შეახსენებენ, რომ ხელახალი არჩევნების გარეშე ამ ქვეყანაში ლეგიტიმაციის კრიზისი არ გადაილახება, რომ ისინი არ შეეგუებიან იმ გვარ სტატუს კვოს, სადაც სიმართლისთვის ადამიანები წლობით ციხეში მიდიან. საქართველო თავის ისტორიულ გზას შორდება. 100,000-ობით სასოწარკვეთილი ახალგაზრდა ყოველწლიურად ქვეყნიდან გარბის. მოქალაქეები ყველა სივრციდან და პროცესიდან სრულად გარიყულები არიან და ქვეყნის ბედი 1 მილიარდერის ახირებებს და მის კრიმინალურ ბანდას აბარია. რეჟიმის პირველად და მთავარი ამოცანაც მთელი ამ პერიოდის განმავლობაში სწორედ ამ პროტესტის ალაგმოა და ადამიანებისთვის იმ განცდის გაჩენა, რომ ტყუილით, უსამართლობით, შეურაცხყოფით, დამცირებით საზოგადოება გატეხა და ხელახალი არჩევნების მოთხოვნა, რომლისთვისაც ადამიანებმა მსხვერპლად სამსახური, ჯანმრთელობა და ყველაზე ძვირფასი თავისუფლება გაიღეს, თავისივე ნებით დაათმობინა. და ამის საუკეთესო საშუალებად ის 2025 წლის თვითმმართველობის არჩევნებს ხედავდა. დადგება ოქტომბერი და ყველა ვნახავთ თვითმმართველობის არჩევნებში, ყველა მიიღებს მონაწილეობას იმ არჩევნებში, რომელსაც მიხეილ ყავილაშვილი დანიშნავს. რეჟიმისთვის მთავარი იყო, რომ სახელმწიფო სრულად მიტაცების, საარჩევნო კანონმდებლობის უარესად გამოშიგნის, საერთაშორისო დამკვირვებლების არ დაშვების და ოპოზიციური ლიდერების პატიმრობის პირობებში მოქალაქეების ნაწილში შეექმნა განცდა, რომ ამ ეგრეთ წოდებული არჩევნებით ხალხმა მას ლეგიტიმაცია ხელახლა მიანიჭა და 28 ნოემბრის შემდგომ ყველა მის გადაწყვეტილებას მხარდაჭერა გამოუცხადა, რაც ქაოსის, უსამართლობის, განუკითხაობის, სიღატაკის და ტყუილის დაკანონებას ნიშნავდა. სწორედ ამ მიზნისთვის სცადა რეჟიმმა ხაზარაძე გახარიას თბილისის გამოგლეჯვის და სააკაშვილი ბურჭულაძეს მშვიდობიანი დამხობის მავნებლური კამპანიების გამოყენება, რამაც 4 ოქტომბერი რეჟიმის გარდაუვალი დასუსტების და იზოლაციის ნაცვლად პროტესტის დისკრედიტაციის დღედაქცია და ივანიშვილს შემდგომი რეპრესიები გაუადვილა. დავიწყოთ თბილისის გამოგლეჯვით. მამუკა ხაზარაძემ, რომელმაც 2024 წლის არჩევნებზე დაინახა, რომ ნაციონალური მოძრაობა დედაქალაქში მეხუთე ადგილზე გავიდა, პირველ ადგილზე გასული ახალი კი თვითმმართველობის არჩევნებში მონაწილეობას არ აპირებდა, 4 ოქტომბერში განჭვრიტა შესაძლებლობა გამხდარიყო მთავარი ოპოზიციური პარტია და შემდგომი წლების განმავლობაში თავისი ზომითა და ფინანსური რესურსით დაეშანტაჟებდა მთელი ოპოზიციური ელექტორატი ზუსტად ისე, როგორც ამას სააკაშვილი 2024 წლის ოქტომბრამდე აკეთებდა. ჯერ დაიწყო ტყუილით. მხოლოდ იმ შემთხვევაში შევალთ არჩევნებში, თუ ეს პარტიების საერთო გადაწყვეტილება იქნებაო. არა და მის პარტიაშიც კი არაერთი საკვანძო სპიკერი მკაცრად ეწინააღმდეგებოდა რეჟიმის ფარში შესვლას და ხაზარაძემ არათუ სხვა პარტიების, არამედ მათი აზრიც კი ფეხებზე დაიკიდა. პრეზიდენტის პლატფორმა ისე დაატოვებინა ლელოს, რომ არჩევნებში მონაწილეობა იქ მყოფ პარტიებთან ერთხელაც არ განუხილავს. ამის ნაცვლად თავისი გადაწყვეტილების გასამყარებლად კვლევა დაუკვეთა. და მიუხედავად იმისა, რომ კვლევამ ცხადად აჩვენა, რომ ოპოზიციური ამორჩევლების უმრავლესობა, მათ შორის ლელოს ამორჩევლების უმრავლესობა თვითმმართველობის არჩევნებში მონაწილეობას არ ემხრობოდა, ხაზარაძემ გადაწყვიტა მოქალაქეების დაკვეთა ფეხებზე დაეკიდებინა და თავის ჯიბის ტელევიზიაში დაქირავებული ექსპერტი
ექსპერტები გამოსვა, რომლებიც ამტკიცებდნენ, რომ რეჟიმის ლეგიტიმაციისთვის დადგმულ ფარსში მონაწილეობა რეჟიმთან ბრძოლის ყველაზე სწორი და ეფექტური გზა იყო. ზუსტად ივანიშვილის პროპაგანდის სტილში. მთელ დასავლურ სამყაროსთან მტრობით და დაპირისპირებით სინამდვილეში დასავლეთთან ვერ გვაახლოებს. თუ ხელისუფლებას არჩევნებზე ექნება პრობლემები, თუ ხელისუფლება იძულებული გახდება, რომ გააყალბოს, რანაირად აძლევს ესეთი მონაწილეობა გააყალბებული არჩევნების ავტორს ლეგიტიმაციას ამიხსენით რა. ეს მშვენიერი ნიმუშია იმისა, რომ ლელომ და გახარიამ გადაარჩინოს დემოკრატიის საფუძვლები საქართველოში. უნდა გაუძლონ აი ამ წნეხს და აუცილებლად მიაღწევენ წარმატებას. ამის პარალელურად კი ხაზარაძემ ოპოზიციური აქტორებისთვის ფულის შეთავაზება დაიწყო, რომ რამენაირად ტელევიზიებიდან ლელოს მიმართ კრიტიკა აელაგმა და ამას ნაციონალური მოძრაობის ერთ-ერთი წევრი ანი წითლიძე საჯაროდაც ყვებოდა. ესეთი ეთერი რო არ შემდგარიყო იხდიდნენ. კი, აი ჩვენს გვეუბნებოდნენ მათ შორის რომ მოღონ თქვენ რა. ნუ აი წარმოუდგენელი. აი იმიტომ არა. და ჰოი საოცრება. აქედან რამდენიმე დღეში მიხეილ სააკაშვილმა საჯარო მოწოდება გააკეთა. ლელოზე საუბრისას მათი ოპორტუნისტული უპასუხისმგებლობის მხილების ნაცვლად სინანულით შემოვიფარგლოთო. სააკაშვილის სპიკერებმა 4 ოქტომბრის ეგრეთ წოდებული მშვიდობიანი დამხობისთვის ჰაიპის ასაწევად ტელეპიროზე ულიმიტო საეთერო დრო მიიღეს. სანაცვლოდ კი ლელოს თავდაუსხმელობის გარანტია მისცეს. სწორედ ამიტომ იყო რომ ხაბეიშვილი, ბურჭულაძე და სააკაშვილი სხვა სპიკერები ხაზარაძის ეთერიდან არა არჩევნებში მონაწილე ლელოს და გახარიას, არამედ იმერვა პარტიას ესხმოდნენ თავს, რომელმაც საზოგადოების დაკვეთა გაითვალისწინეს, თვითმმართველობის ფარს ბოიკოტი გამოუცხადეს და რუსთაველის ყოველდღიური პროტესტის გაძლიერებისთვის კოორდინაცია დაიწყეს. დარვიანი რაცხრიანი 4 ოქტომბერს სამშობლო გვაქვს გადასარჩენი, მე ჩათვალე თუ არ წარმოვადგენ არც ერთ პოლიტიკურ პარტიას, წარმოვადგენ ჩემს საქართველოს. მიატოვეთ პარტიები, დაიკიდეთ ფეხებზე პოლიტიკოსები, დაიკიდეთ პარტიულობა, მივდგეთ ქართულ საქმეს. და ასე დალაგდა თვეების განმავლობაში ოლიგარქიული გარიგებების შედეგად მთელი საჯარო სივრცე. სატელევიზიო მედია ერთ მხრივ მშვიდობიანი დამხობის იდეით შეპყრობილ სააკაშვილის დელუზიურ გიჟებს ეთმობოდა, ხოლო მეორე მხრივ ყოველდღიური პროტესტის მკვდრად გამოცხადებას და რეჟიმის საარჩევნო ფარსის ლეგიტიმაციას. ხალხის ინტერესი კი კვლავ პროცესის მიღმა აღმოჩნდა. ლელო და ემიგრაციაში გაქცეული გახარია ილუზიას ქმნიდნენ, რომ ამორჩევლებს მათ მიერ მკაფიოდ გამოხატულინების საწინააღმდეგოდ ჯადოსნურად უბნებზე მიიყვადნენ და რეჟიმს თბილისს გამოგლეჯდნენ. მე სიტყვა ერთხელ ვახსენე და მთელი რაღაც კასკადი მოყვა. დიახ, თბილისი უნდა გამოუგლიჯოთ ბიძინა ივანიშვილს. თბილისი უნდა გამოუგლიჯოთ რუსებს. სააკაშვილის სპიკერები კი ირწმუნებოდნენ, რომ არა თუ მხოლოდ 4-ში დაწყებულს 4-შივე დაამთავრებდნენ. არამედ წინა დღეს ივანიშვილი უკვე ქვეყნიდან გაქცეული იქნებოდა. სამში ალბათ ბიძინა ივანიშვილი უკვე გაქცეული იქნება. აი დაიმახსოვრეთ ჩემი სიტყვები. სამში შეიძლება ბიძინა უკვე აღარ იყოს. ყველა, ვინც ამ უპასუხისმგებლო ბოდვას ამხელდა და ხალხს გრძელვადიანი ბრძოლისთვის მზაობისკენ მოუწოდებდა, მოღალატერი რაცხებოდა. თუ აქ მოვა ვინმე პოლიტიკოსი და დაიწყებს იცით მე არ მჯერა, შეიძლება ის მოხდეს 4-ში, 7-ში, 8-ში, იმის ნდობა უკვე ჩემ მხრიდან არ შეიძლება. ის ადამიანი უკვე ჩვენ საქმეს არ ეროვნულ საქმეს არ ემსახურება. იცოდეთ ბატონებო, 4-ში ვიწყებთ 4-ში ვამთავრებთ. თარიღის მოახლოებასთან ერთად უპასუხისმგებლო სპიკერებმა ჰაიპის გასაძლიერებლად სრულიად ამორალური მეთოდების გამოყენებაც დაიწყეს. ირაკლი გილოცავ, ჩემო საყვარელო, იყავი მხნედ, იყავი მაგრად და გპირდებით, რომ აუცილებლად ხუთში ყველა ერთად ჩაგეხუტებით. პარალელურად სოციალურ მედიაში სააკაშვილის მხარდამჭერები იდენტურ კონიუნქტურას აწესებდნენ და ყველას, ვინც ერთ დღეში ავტორიტარიზმის დასრულების სასწაულში შეიტანდა და მოქალაქეებს მოსალოდნელი იმედგაცრუების შესახებ აფრთხილებდა, ქოცად რაცხავდნენ. ამასთან ერთად სააკაშვილის დავალებით გაკეთდა ჯენზი ნაცების პოდკასტი, რომელშიც მიშას მრავალწლიანი მოწოდება საკუთარ შეცდომებზე საუბარს და თავზე ნაცრისყრას შეეშვითო, საკმაოდ ორიგინალურად გაიაზრეს. აი როგორ შეიძლება ეს არ მოხდეს ადამიანს? აი როგორ შეიძლება ეს არ და მოდი ვთქვათ, რომ ეს დაგჭირდება მომავალში 5 ოქტომბერს. ოქტომბერი 4-ია, ქოცის ტრაქში ცოცხლია. თელა მისტერიკას დამატებით ცეცხლს უნთებდა ხაბეიშვილის სტრატეგია წვდომის გასაზრდელად პირდაპირ ეთერში მოეყოლა ყველანაირი ჭორმართალი, რომელიც ივანიშვილის გარემოცვაში დაპირისპირების შესახებ 1000 გვარი გადაუმოწმებელი წყაროდან მისდიოდა. და ამას Facebook ბაბლი მას საგმირო საქმეთ უთვლიდა. რა გინდათ ხაბე მაგას მაინც აკეთებს, ხელს მაინც ნუუშლით. თქვენ რას აკეთებთ უკეთესო. როდესაც მეორე მხარეს სკანდალისტური ყვითელი სენსაციონალიზმი და დელუზიური იმედებით ვაჭრობა დგას, მართლაც რთულია აუდიტორიას რაიმე უკეთესი შესთავაზო. ამას ზემოდან დაემატა ათობით უხერხემლო ოპორტუნისტი პოლიტიკოსი, რომლებმაც ხაბეიშვილის ბოდვები მსმენელს გამბედაობად მიასაღეს და ნადავლში ჩაწელების პერსპექტივით აღტკინებულებმა, როგორც სხვები, ისე საკუთარი თავი მითიური გეგმის არსებობაში დაარწმუნეს, რომელიც ივანიშვილის რეჟიმს ერთ დღეში დაასრულებდა. თავად ამ გეგმის მოლოდინს კი ორგანიზატორების ერთგვარად იდუმალებით მოცული დაპირება ქმნიდა. ბიზინა წინა დღეს გაიქცევა, რეჟიმის საღამოსვე ჩამოიშლება და ქვეყნის მართვას ხალხი ჩაიბერებსო. თუ როგორ, ეს ერთადერთი ლოგიკური კითხვა თვეების განმავლობაში პასუხგაუცემელი რჩებოდა. ქართული ოცნება კიდევ ბევრ სურპრიზს უნდა ელოდოს მათივე ყოფილი შეიძლება ითქვას თანაგუნდელებისგან. ყველაფერს
ვერ ვისაუბრებ ცხადია, მაგრამ ძალიან მალე ძალიან ბევრ სიურპრიზს უნდა ელოდონ სწორედ მათგან. და ასე მივედით 4 ოქტომბრამდე. როგორც მოსალოდნელი იყო, ხაზარაძე გახარია ეგრეთ წოდებულ არჩევნებში განადგურდნენ. საკუთარმა ამომრჩეველმა ორივე ძვირი დაუსვა მათი ინტერესების ხარჯზე სიხარბე. ლელომ ამომრჩევლების ნახევარი დაკარგა, გახარია კი ფაქტობრივად გაქრა. მის პარტიას თბილისში ქართული ოცნების პროქსმა, ალტინფომაც კი გაუსწრო. არჩევნები განაჩენი იყო თავად რეჟიმისთვისაც. თბილისში ყოველი 3 ამომრჩევლიდან 2 არჩევნებზე არ მივიდა. ეკრანზე გამოტანილ გრაფას თუ შეხედავთ, 2020-დან 2025 წლამდე ყველა ჩატარებულ სხვადასხვა არჩევნებში ამომრჩევლების აქტივობაა ასახული. წითლად მონიშნულია ის ამომრჩეველი, რომელიც არჩევნებზე არ მივიდა. ყვითლად კი ის ამომრჩევლები, რომლებმაც არჩევნებზე ხმა მისცეს. წინა წელთან შედარებით, თბილისში 300,000 ამომრჩევლით ნაკლები მივიდა. ანუ იმაზე მეტი დარჩა სახლში, ვიდრე წელს ეგრეთ წოდებულ არჩევნებზე კალაძემ ხმები მიიღო. საქართველოს მოქალაქეები მთელი დღის განმავლობაში უყურებდნენ არჩევნებს ხალხის გარეშე. ცარიელ უბნებს და თავისივე ფარსში მარტო დარჩენილ რეჟიმს. იგივე სურათი ვიხილეთ საქართველოს სხვა ქალაქებშიც. გრაფაზე ხედავთ საქართველოს 5 დიდ ქალაქში ჯამურ აქტივობას 2020 წლის არჩევნებიდან 2025 წლის არჩევნებამდე. როგორც ხედავთ, დიდ ქალაქებში 2025 წელს იმაზე ორჯერ მეტი ადამიანი დარჩა სახლში, ვიდრე არჩევნებზე მივიდა და თითქმის ორჯერ ნაკლები, ვიდრე შარშან საპარლამენტო არჩევნებზე გამოცხადდა. ეს ყველაფერი იმ პირობებში, რომ რეჟიმმა შედეგების манипуляციისთვის აბსოლუტურად ყველაფერი იკადრა, რის იკადრებად შეიძლებოდა. ეუთოს დამკვირვებლები არჩევნებს არ დაასწრეს. სამაგიეროდ გამოძებნეს ყალბი, ეგრეთ წოდებული უცხოელი დამკვირვებლები, რომლებმაც არჩევნები სანიმუშოდ შეაფასეს. ერთ-ერთმა დამკვირვებელმა საფრანგეთიდან ისიც კი თქვა: "ნეტა ჩვენთანაც ასე პატიოსნა ტარდებოდეს არჩევნებიო." შემდგომ გაირკვა, რომ ეს ხალხი რეჟიმმა პირდაპირ მნიშვნელობით ყალბი დამკვირვებლების ბაზიდან გამოჩხრიკა. ჩვენ მიერ ნახსენები დამკვირვებელი საფრანგეთიდან კი აქამდე მხოლოდ რუსეთის 2024 წლის საპრეზიდენტო არჩევნებზე ფიქსირდება დამკვირვებლად, სადაც მან პუტინის არჩევნები, ივანიშვილის არჩევნების მსგავსად, უმაღლეს დონეზე შეაფასა. აქტივობის ხელოვნურად გასაზრდელად მთელი ქვეყნის მასშტაბით საჯარო მოხელეები აიძულეს 12 საათამდე უბანზე გამოცხადებულიყვნენ. მათ დასწრებას კი უბნებთან ქართული ოცნების სახელგანთქმული კოორდინატორები აკონტროლებდნენ. და მთელი დღის განმავლობაში ტრადიციულად მთელი სახელმწიფო სისტემა, უსაფრთხოების სამსახური, სამინისტროები, სიპები, აიპები, ამომრჩევლების გაკონტროლების, დაშინების და მოსყიდვის სქემას ამუშავებდნენ. ამის საუკეთესო ილუსტრაცია რეჟიმის მიერ გაკონტროლებული უბნებია, სადაც სახელმწიფო კანდიდატები ყველა არჩევნებზე რეკორდულ შედეგებს აჩვენებენ ხოლმე. თუმცა წელს ამ ოლქებშიც კი რეჟიმმა უტიფრობის ყველა ხარისხს გადააჭარბა და უკონკურენტო არჩევნებში, იმ ოლქებში, სადაც მხოლოდ რეჟიმის მიერ დაყენებული კანდიდატები იყრიდნენ კენჭს, უფრო მეტი ადამიანი მიიყვანა, ვიდრე წინა თვითმმართველობის არჩევნებს დაესწრო. მაგალითად, ახალქალაქსა და ნინოწმინდაში, სადაც წინა თვითმმართველობის არჩევნებთან შედარებით ერთგან 3%-ით, ხოლო მეორეგან 8%-ით მეტი ამომრჩეველი გამოცხადდა. მეტიც, ახალქალაქში წელს უფრო მეტმა ადამიანმა მისცა ხმა, ვიდრე შარშან საპარლამენტო არჩევნებზე. ყველა ამ უტიფარი манипуляციის მიუხედავად ხალხმა როგორც ივანიშვილის რეჟიმს, ისე ოპოზიციურ ოლიგარქებს მკაფიო პასუხი გასცა და არჩევნებზე ისტორიულად ყველაზე დაბალი გამოცხადება დაფიქსირდა. ცხადია, მამუკა ხაზარაძეს სატელევიზიო და ფინანსური რესურსი საპირისპირო მცდელობაში რომ არ დაეხარჯა, არჩევნებზე კიდევ უფრო ნაკლები ადამიანი მივიდოდა. რეჟიმის ლეგიტიმაციის კრიზისი მეტად გაღრმავდებოდა და ხელახალი არჩევნების აუცილებლობას არამხოლოდ საპროტესტო, არამედ სტატუს-კვო ამორჩეველიც გაიაზრებდა. თუმცა არც ერთი ეს პარტია ქვემოდან ზემოთ იმპულსს არ ემყარება. ხალხის დაკვეთას არ პასუხობს და ერთი ადამიანის ახირებებით მოქმედებს. ამიტომ არის რომ ამდენი თვის განმავლობაში დაანონსებული უკომპრომისო ბრძოლის შემდეგ 4 ოქტომბრის საღამოს ტევე პირველზე არჩევნების შედეგები საერთოდ არ გააშუქეს. ცხადია ხაზარაძის დავალებით. რაც შეეხება მშვიდობიან დამხობას. 4 ოქტომბერს რუსთაველის გამზირზე მართლაც მრავალრიცხოვანი აქცია შეიკრიბა. თუმცა ორგანიზატორების მიერ თვეების განმავლობაში დაყენებული ბოლი მაშინვე გაიფანტა, როგორც კი სააკაშვილის მინიონების სცენაზე ავიდნენ. მიუხედავად იმისა, რომ არც პაატა ბურჭულაძეს, არც არსაიდან აღმოცენებულ მურთაზ ზოდელავას და არც ერთ სხვა სცენაზე მდგომ პირს ხალხისგან დემოკრატიული მანდატი არასდროს მიუღია, მათ არსებული კონსტიტუციური წყობილება დასრულებლად გამოაცხადეს და ეგრეთ წოდებული ეროვნული კრების სახელით რეჟიმის 6 წარმომადგენლის შეპყრობის ბრძანება გასცეს. ჩვენ როგორც პირველი გადაწყვეტილება უნდა მივიღოთ 6 ოცნების წევრ ადამიანზე და მოვიწყოთ მათი სასწრაფოდ დათხოვება და მიყვანა საპრობილეში. პარალელურად, ერთმანეთის ტოტალურად ილუზიებით კვების კლიმატში დაიწყო ყალბი ცნობების გავრცელება, რომ ათასობით სპეცრაზმელი ეგრეთ წოდებული ეროვნული კომიტეტის მხარეს გადავიდოდა და მათი მითითებების მიხედვით იმოქმედებდა. ამ დელუზიური მოლოდინების კარნახით მურთაზ ზოდელავამ ხალხს ორბელიანების სასახლისკენ მოუწოდა. მამაკაცური ძალა ბარათაშვილის ხალხისკენ, ანუ უკანა მხარეს ჩვენ შევიკრიბებით ახლა და ჩავიბარეთ პრეზიდენტის სასახლის გასაღებს.
დემონსტრანტების უდიდესი უმრავლესობა ზოდელოვას მოწოდებას არ გაჰყვა. იმ მარტივი მიზეზის გამო, რომ სინამდვილეში ისინი აქციაზე არც მისი და არც სხვა რომელიმე ორგანიზატორის მიმართ ნდობას არ მიუყვანია. მოქალაქეები, რომლებმაც თვითმმართველობის ფარში მონაწილეობაზე პრინციპული უარი თქვეს, თარიღის მნიშვნელობის გათვალისწინებით ბუნებრივად გავიდონდნენ რუსთაველზე, ყველანაირ მშვიდობიანი დამხობის მოლოდინების გარეშეც. შესაბამისად, ყაველაშვილის ადმინისტრაციასთან მხოლოდ რამდენიმე ათასი ადამიანი მივიდა. მათმა ნაწილმა სასახლის ღობე მოარღვია და ეზოს შიდა ტერიტორიაზე შევიდა, სადაც სწრაფადვე გამოჩნდა რამდენიმე ათეული სპეცრაზმელი. წიწაკის სპრეის გაშვების შემდეგ დემონსტრანტებმა სასახლის ეზო დატოვეს. შემდეგ იმავე ეზოში პაატა ბურჯულაძე და რამდენიმე ადამიანი შევიდნენ. წუთების შემდგომ წიწაკის სპრეი მაწინააღმდეგაც გამოიყენეს და საბოლოოდ სასახლის შიდა ტერიტორია ყველა დემონსტრანტმა დატოვა. ამასობაში ორგანიზატორები რუსთაველის გამზირზე მიბრუნდნენ. მურთა ზოდელავამ რუსთაველზე დარჩენა მამაკაცურ ძალას ამჯერად ქართული ოცნების ოფისთან წასვლისკენ მოუწოდა. თუმცა ამჯერად ოფისისკენ თითქმის არავინ დაწრულა. შემდგომში ზოდელავამ ეს მოწოდება რეჟიმის მიმართ მზაკრული ჩანაფიქრით ახსნა. ნაწილი მოქალაქეების დაიძრა ქართული ოცნების ოფისისკენ. ეს არის ტაქტიკური სვლები, ეხლა ჩვენ გჭირდება უფრო დამღლელი, უფრო ტაქტიკური სვლები. ამის შემდგომ უკვე ყველასთვის გასაგები გახდა, რომ მითიური გეგმა, რომელსაც ერთი დემონსტრაციით ქვეყანაში ავტორიტარიზმი უნდა დაესრულებინა, მოქალაქეების ასაგდებად მოგონილი ავანტიურა იყო. ხალხმა რუსთაველის დატოვება დაიწყო. ორგანიზატორები კი ნაწილი რუსთაველზე, ნაწილი კლინიკაში დააკავეს. ამის შემდგომ დაიწყო, რაც დაიწყო. როგორც კი ცხადი გახდა, რომ ეგრეთ წოდებული მშვიდობიანი დამხობა ჩაფლავდა, სოციმედიაში პასუხისმგებლობისგან გაქცევის მარათონი გამოცხადდა. 4 ოქტომბრის ილუზიით აღტკინებულმა სააკაშვილის ბოტებმა, რომლებიც თვეების განმავლობაში საღი აზრის მქონე ყველა აქტორს ტალახს ესროდნენ, ჯერ ხალხის ლანძღვას მიყვეს ხელი. ქართველები ისეთი მხტალები ხართ რუსეთში ცხოვრებას იმსახურებთო. ხოლო შემდეგ დამნაშავების ძიება სცენის ნაცვლად ტრადიციულად ფარდის უკან დაიწყეს და 1000 გვარი კონსპირაცია შეთხსეს. უცბად ამოატივტივეს ვინმე ნანა სანდერი, ემიგრანტი ქალი, რომელსაც დემონსტრაციისთვის შეგროვებული რამდენიმე ასეული ევროს გაფლანგვა დააბრალეს და მამაკაცური ძალის მომზადებლობა მის პასუხისმგებლობად გამოაცხადეს. სანდერი რამდენიმე დღეში დააკავეს. შემდეგ თქვეს ორგანიზატორები ლილუაშვილის ერთგულების იმედად გეგმავდნენ რევოლუციას და სამწუხაროდ ის ორმაგი აგენტი აღმოჩნდა და ამიტომ ჩაგვიფლავდა მეთიური გეგმაო. ანუ ხაბეიშვილს ლილუაშვილი მისი აგენტი ეგონა და ჰოის საოცრებო ბიზნესი აღმოჩნდა. შემდგომ დაკავებამდე მურთა ზოდელავას მიერ ნათქვამ სიტყვებში დაიწყეს მთავარი მოღალატის ძიება. ვინმე მითიური დონორის, რომელსაც რომ არ ეღალატა, ყველაფერი სხვაგვარად წარიმართებოდა. დონორი თქვენთან თუ მოვიდა, ნიშნავს, რომ უნდა თქვენ გაყიდოთ სამშობლო ამ პრინციპების. ხანაერად ის არავინ რესურს არ დადებს, რომ უკეთ ორგანიზებდეს. რეალობა კი გაცილებით მარტივია. არანაირი შენობის დაკავება კონსტიტუციური წესრიგის ავტომატურად დამხობას არ ნიშნავს. დემონსტრანტებს ორბელიანების სასახლის დაკავება რომც მოეხერხებინათ, ამით რეჟიმი ვითარებაზე ფაქტობრივ კონტროლს არ დაკარგავდა. ეს სააკაშვილის მრავალწლიანი ილუზორული ახირებაა, რომელიც ძალაუფლების დაკარგვის მომენტიდან შეპყრობილია სურვილით რეჟიმის მიმართ წინააღმდეგობის ავთენტური პროცესი მოკლეზე მოჭრას და დემოკრატიული მხარდაჭერის გარეშე ცხენზე ამხედრებული ძალაუფლებაში დაბრუნდეს. ამიტომ შეუფითილა ჯერ კიდევ 2019 წელს გავრილოვის ღამეს პარლამენტში შესვლისკენ მოწოდებას. იმავე ილუზიით, რომ პარლამენტის შენობაში შესვლა რეჟიმის ავტომატურად ჩამოშლას გამოიწვევდა. შემდეგ დასძინა კიდეც. ტკიბზე იყო სიტუაცია, უბრალოდ ლიდერებმა ვერ გამოიყენეს ეს შესაძლებლობაო. ტკიბზე იყო ივანიშვილი 20 ივნისს და კიდე ცოტაც და ეს რეჟიმი დაემხობოდა მაშინ ჩემი აზრით მომენტი გაშვებული იქნა. 1 წლის წინ მასობრივი მშვიდობიანი დემონსტრაციების დაწყების შემდეგ სააკაშვილი კვლავ იგივე იდეით გამოენთო. გამარჯვების გარეშე ამდენი ადამიანის სახლში გაშვება არ შეიძლება. შენობების ბლოკირება უნდა დაიწყოთო. შემდგომ, როდესაც დაინახა, რომ თავად პროტესტის სათავეში ვერაფრით მოექცა და მის მოწოდებებს პროტესტი არ მიჰყვება, საბოტაჟი დაიწყო. მისი პლაკატებით შეიარაღებული ფანატიკოსები ორგანიზებულად ყველა სცენის დაკავებას და უზურპაციას ცდილობდნენ. აბად გემახსოვრებათ 31 მარტის აქცია, რომელზეც სალომე ზურაბიშვილს მისმა მხარდამჭერებმა ჯერ ყვირილი და გინება დაუწყეს ომი ვინ დაიწყო. გეგონება რამდენიმე თვით ადრე ნახევარი პარტია მიშას შეწყალების თხოვნით სალომეს მუხლებთან არ ფორთხავდა. და შემდეგ აპარატურასთან მდგომ ხალხს შეესივნენ. მიკროფონი ჩართეთ და პაატა ბურჯულაძეს მიეცით სიტყვით გამოსვლის შესაძლებლობაო. პარალელურად სიხარბით დაბრმავებულმა ხაზარაძემ თვითმმართველობის ფარში შესვლის მოტივით რუსთაველის პროტესტი მკვდრად გამოაცხადა. და ასე დაიწყო რუსთაველის პროტესტის დისკრედიტაციის რამდენიმე თვიანი კამპანია. სააკაშვილის მომხრეები ხალხს ამონათებდნენ, თქვენ ბრძოლა კი არ გინდათ, ცეირნობა გინდათო. ადამიანების იმედგაცრუებითა და სასოწარკვეთით მანიპულირებდნენ და რამდენიმე თვიანი მცდელობის შემდეგ ჭექაქუხილი კვლავ სააკაშვილს მიართვეს, რომელმაც არცაცი არცაცხელა და ხაზარაძე გახარიასთან ერთად 4 ოქტომბრის სახით საქართველოს მოქალაქეებს ყველაზე მასშტაბური საბოტაჟი მოუწყო. და დღესაც დისკუსიაში გეტყვიან, რომ ხო სცადეს მაინც, ხო იბრძოლეს
და რა იბრძოლეს? ორბელიანების სასახლის ღობესთან ჭიდაობა იყო ბრძოლა და 300 დღეზე მეტი რომ რუსთაველზე ხალხი უწყვეტად იკრიბებოდა, ეს იყო სეირნობა? თბილისში, სადაც პროტესტის მთავარი ბირთვია, ლელო გახარიას საერთო კანდიდატის მიერ საწყალი 12%-ის აღება იყო შედეგი და ათასობის მოქალაქის უწყვეტი მშვიდობიანი პროტესტი უშედეგო? გინდა გითხრათ ეს ყველაფერი რას მაგონებს? ბიბლიის გამოსვლის წიგნში, როდესაც მოსეს მონობისგან განთავისუფლებული ებრაელები აღთქმულ მიწამდე მიჰყავს, გზად სინას მთასთან შეჩერდება და ღმერთთან შესახვედრად მთის მწვერვალისკენ გაეშურება. დანარჩენი ხალხი კი მთის ძირში ელოდება. მოსე 40 დღის და 40 ღამის განმავლობაში არ გამოჩნდება. ფრუსტრაციის გამო მთის ძირში დატოვებული ისრაელიტებიდან ყველაზე მცირედ მორწმუნეები დანარჩენების დარწმუნებას შეძლებენ, რომ მოსე შესაძლოა აღარასდროს დაბრუნდეს და რომ მისი ღმერთი და მის მიერ ნაჩვენები გზა მათ აღთქმულ მიწამდე სინამდვილეში ვერ მიიყვანს. ხალხში გამეფებული სასოწარკვეთის გამო ისრაელიტები მოსეს ღმერთს უარყოფენ. კერპად ოქროს ხბოს ქანდაკებას აღმართავენ და იტყვიან. ეს არის სინამდვილეში ის ღმერთი, რომელმაც ეგვიპტელთა მონობინა გამოგვიხსნა და აღთქმულ მიწამდეც ის გაგვიწყვებაო. ხოლო მოსეს ერთგულ ლევიტებს, რომლებიც კერპის თაყვანისცემის ისტერიკას არ აჰყვებიან, სრულ მორალურ იზოლაციაში მოაქცევენ. თბილისის გამოგლეჯვის და ერთ დღეში მშვიდობიანი დამხობის გეგმა სწორედ ისრაელიტების მიერ აღმართული ოქროს ხბოა, რომლის თაყვანისცემისკენაც ებრაელებს სასოწარკვეთა მობიძგა. სწორედ სასოწარკვეთილებაზე კაპიტალიზებით შექმნეს სააკაშვილის და ხაზარაძის მინიონებმა 4 ოქტომბრის კერპი. ისინი კი, ვინც ამ კერპის თაყვანისცემის საფრთხეებზე საჯაროდ საუბრობდნენ, და საყოველთაო ისტერიკის შედეგად მორალურ იზოლაციაში მოაქციეს და ზიანის შემცირების შანსი არ დაუტოვეს. და ასე მოვედით დღევანდელ დღემდე. 4 ოქტომბრის კერპის დახმარებით ივანიშვილმა მყისიერად დაიწყო დრაკონული კანონმდებლობის კიდევ უფრო დამძიმება და იმ ადამიანებს, რომლებმაც ორბელიანების სასახლესთან მაქსიმუმ წვრილმანი გადაცდომა ჩაიდინეს, წლობით პატიმრობით ემუქრება. აქ კი ისმის კითხვა. რა არის ამ ვითარებიდან გამოსავალი? ამაზე კი პასუხი უცვლელია. გამოსავალი კვლავის განგრძობადი კომპრომისო გზა არის, რომელიც სპონტანური წარმატების დელუზიური იმედით შეპყრობილმა უპასუხისმგებლო პოპულისტებმა უშედეგო სეირნობად გამოაცხადეს. ბიბლიური ამბის მსგავსად ჩვენც შეიძლება ნებისყოფამ გვიმტყუნოს. ჩვენ შეიძლება სასოწარკვეთას მივეცეთ, მაგრამ უპასუხისმგებლო პოპულისტებს შესაძლებლობა აღარ უნდა მივცეთ, რომ იმ ერთადერთი გზიდან გადაგვახვევინონ, რომელიც აღთქმულ მიწამდე გარდაულად მიგვიყვანს. სწორედ ამიტომ არის 4 ოქტომბრის მოვლენების შეფასება დღეს სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი, რომ პროტესტმა მიღებული ზიანი მომავლის გაკვეთილად გარდაქმნას და ტრიბუნის ძალმომრეობით მიმტაცებელ მავნებლებს პროტესტის საბოტაჟის შესაძლებლობა აღარ მისცეს. ქართველი ხალხის მშვიდობიანი წინააღმდეგობა კი უნდა გაგრძელდეს, რადგან ეს არის ერთადერთი გზა, რომელსაც აღთქმულ მიწამდე ჩვენი მიყვანა შეუძლია. და ამ გზას უნდა ვუერთგულოთ მანამ, სანამ გარდაუვალ გამარჯვებას არ მივაღწევთ.